მოგესალმებით, ჩემს ნაცნობარს ლელაზე. ბოდიშით რომ ესე ძალიან გვიან ვიღებ ვიდეოს, უბრალოდ ძალიან მინდოდა ამ ვიდეოს გადმოცემა. რამოდენიმე ვიდეოა, ვთხოვ რომ დამიწეროთ კომენტარებში თუ დამიწეროთ შეკითხვები, მაგრამ არავინ არაფერს არ კითხულობს, მარტო ერთმა დამიწერა კომენტარი, ეგეც შორტ ვიდეოებზე და შორტ ვიდეოს ერთი აქვს 1100 ნახვა და მაგიდან ერთიც არ მომატებია. ამიტომაც ვაპირებ YouTube-იდან წასვლას. მე YouTube-ზე ვიდეოებს აღარ გადავიღებ. შეიძლება TikTok-იდანაც წავიდე, რადგან არავინ არაფერს არ კითხულობს. და თუ ამ ვიდეოს კარგი ნახვები ექნება, კარგი ლაიქები და ბევრი შეკითხვები ექნება, მე დავრჩები YouTube-ზე. ერთი კვირის განმავლობაში თუ ექნება. მე მეტის თქმას არაფერს არ ვაპირებ. უბრალოდ გთხოვთ, რომ დამიწეროთ კომენტარებში. არა, მე არ ვარ გამორჩეული, ვიცი. უბრალოდ მე ყველა სიხარული მიხარია. მე ძალიან მომწონს პატარა, ანუ უფრო მოზრდილი ბავშვების, სკოლის მოსწავლეების ვიდეოების ყურებას მაგალითად 13, 14, 15 წლის ბავშვების ვიდეოების ნახვა. რადგან ვიღებ იდეებს და ზუსტად ორი ბავშვია, რომელსაც ვუყურებ ხშირად და მაგათმაც გადაიღეს შეკითხვებზე პასუხი. მე ძალიან მომეწონა ვიდეო და ერთს გეტყვით და ისიც მინდა რომ ვთქვა და დავამატებ კიდეც. რომ თუ ვიდეოებს არ ვიღებ, იმას არ ნიშნავს, რომ წავედი YouTube-იდან. უბრალოდ ან ძალიან ხანხნო, არც ტელეფონი მაქვს, რომ გადავიღო ვლოგები, ამიტომაც ეხა ზუსტად ამას ეხება, ტელეფონს ეხება. ესე იგი, მე მაქვს ესეთი iPhone 6, დიახ, iPhone 6, ეს არის iPhone 6-ის ქეისი, რომელიც მე თვითონ გავაკეთე, ჩემი მოგონებითაა გაკეთებული და არავინ არ დამიკოპირებია. ანუ ანუ ამ ტელეფონს გამიკეთებს მამაჩემი. მამაჩემი შენ პირდა რომ გაგიკეთებ აუცილებლადო. ხო და მამაჩემი ამას რო გამიკეთებს სკოლის ვლოგს, სახლის ვლოგს და იგი ასე შემდეგ ყველაფერს გადავიღებ აუცილებლად. თან მე ვარ მეორე სმენა. სამშაბათის დღესაც ძალიან დიდი ვლოგი გამომივა, იმიტომ რომ მაქვს 6 გაკვეთილი და დანარჩენ დღეებში მაქვს 5 გაკვეთილი და ყველანაირ გაკვეთილს გადავიღებ აუცილებლად. ყველანაირ გაკვეთილს ვერ გადავიღებ, გაკვეთილებს არა. შესაბამისად გადავიღებ, თან განახებთ ჩემს ორ საუკეთესო მეგობარს, ერთი უკვე გამოჩენილი მაყავს და ერთი არა. ნუ ეს თუ მოხდება ერთ კვირაში და ავალთ ძალიან, ანუ 30 გამომწერზე მაინც, ან 40 გამომწერზე მაინც, თუ არ და ისე წავალ. 30-40-ის ფარგლებში უნდა იყოს გამომწერები. ანუ 30 უნდა გადაცდეს.